მეგობრებო, დღეს გადავიღებთ Dream League-ას. თუ იცით ეს თამაში, ესეც ფეხბურთის დაკავშირებით არის. მოკლედ, ვეცდები ყველა თამაში მოვიგო, ესეთი ესეთი ჩელენჯი მაქვს, რომ ამ ვიდეოში რომ ყველა მატჩი, რასაც ვითამაშებ, უნდა მოვიგო, ამიტომ დავიწყოთ. უკვე ვუტევ, როგორც ხედავთ, ჩაწოდება დამიფარეს. აბა ჩავაწოდოთ დე ბრუინი თუ ვან დაიკი, დარტყმა და კინაღა გოლი. კინაღა. ვოლკერი, სალაჰი. ესე დავარტყათ და ურა შტანგა. ურა გოლი იყო მეგობრებო. ურა გოლი იყო. მაგარი იყო. ურა გოლი იყო. კაი, კიდევ ერთი ესეთები. რა, არაფერი არ იყო. ყვითელი მაინც არ იყო, ეგ არის მთხოვა. სანამ ვიდეოს დავიწყებდი, ერთი ხელი უკვე ნათამაშები მქონდა, ფინალი იყო და ვან დაიკი გამიგდო წითელი ბარათით, არა და არაფერი მიქნია. ვაიმე, პასი დამეჭირა და უნდა ჯარიმა ძალიან მაგარია. მოდი დავარტყათ 5-10, მაგრამ შემოყვანილია მყავს. სალაჰი დავარტყათ. იდი. კედელმა დაფარა, დამატება უნდა იკი და ეხლა კუთხური. მემარჯვენეობა ვინმე დე ბრუინი. ჩაწოდება, ცუდი გამოდგა და კინაღამ გოლი. დამეჭირა. კაი. საწავართვი შუკერით. ბუმ და დავაი. ვაიმე. რა ცოტა აკლდა. ვაიმე. არა. აუ, რა პასები. უკან ბამ. ფლანგზე გადავიტანოთ, ასე. აუ ბიჭო, პასზე მეწირება და დარტყმას უნდა დავაჭირო. ლაკი ი. ურა, პასი მგონი გავა? კი. ვაიმე. იეს, რა გოლი მეორე უკვე. კარგია, ერთი გაიტანა, ერთი ვინ გაიტანა? გონი ჯუნიორი. კაი, 2-0 ვუგებთ. მეორე ტაიმი დაიწყო. ვაიმე, რა ცოტა. როგორც იცით, ყვარამ გუშინ ფინალი მოიგო. რა გადავარჩინე, კი არა, სად გადავარჩინე. ვაიმე, ოჰო. ოხ, კარგი ხარ ვალვერდე. ბუმ. ტეო, აბა მარცხენა ხარ და ჩააგდე. ვაიმე, თან უკან ისა იმით დაარტყა რა, თავის უკანა ნაწილით. პასი. ურა, კაი პასია, ჩაწოდება უნდა მეთქვა და არ გამოვა, მაგრამ მარცხენათი დე ბრუინი. სალაჰმა გააკეთა ასისტი. კარგი კი გააკეთა. უფ, მაგარი პასი იყო რა. ხუმრობ. შუკერი, სალაჰი. კარგია, მგონი შუკერი მიუსწრო კიდევაც. ისევ დებრუინი, ისევ დარტყმა და ისევ გოლი ხო უნდა მეთქვა. ისევ ჩაწოდება ტეოსგან. ისევ გადარჩენა, ისევ ჩაწოდება, ისევ დებრუინი. ინაღა. მაგარი შეტევები კი იყო. აბა ვცადოთ აქედან. კარგად კიდევ ვარტყი მეც. 85 წუთია, 86-ზე უფრო სწორად. ჩაწოდება, დარტყმა და მეორე უკვე დებრუინმა და კიდევ ერთი ასისტი სალაჰმა. თუ წავართვი, ბოლო შეტევა მაინც მექნება. ბოლო შეტევა. არ დამაცადეს, ამიტომ 4-0 მოვიგეთ. ყველაზე კარგად ითამაშა დებრუინმა. კაი. იამალი აქ შევიყვანოთ, კვარა აქ დავაყენოთ. კვარა კაპიტანი, პენალტი, წესე, ყველაფერი. აი ეს ყველაფერი კვარას. კაი და ესეთი შემადგენლობით ვითამაშოთ ამ ნორვიჩს. კარგი, დავიწყეთ. უკვე იამალი უტევს წინ. გადააწოდა სალაჰს, სალაჰმა შემოიგდო, ჩაუწოდა ლამინს, ლამინი ჩაწოდება დებრუინის, კინაღამ კვარამ შეაგდო. არაფერი იყო. ყვითელი მაინც არ იყო, იქ არის მთავარი. კინჯე. მოდი თავად წავიყოთ და დავარტყათ. ვაიმე რა ცოტა აკრდა. კარგია. მიღება. დარტყმა და კინაღამ გოლი. ვაიმე რა ცოტა აკრდა. და სალაჰი ბურთს მიიღებდა და უეჭველი შეტენიდა კარში. დავაი ტენე კვარა. ხუჩანო კვარაცხელიანო კინაღამ გოლი, სალაჰი დარტყმა დაუფარეს და ეხლა კი გამარჯვა. გვილია რა თქმა უნდა ჩაატარა. იამალმა მეორე სართულზე აჯობა ყვითლებს. კვარა დარტყმა და რა გოლი! ავარა. ესე გავუგდოთ, დაუბრუნოთ, წავიღოთ, ჩვენ ფლანგზე შევიდეთ, ჩვენებურად შემოვიგდოთ, დავარტყათ და ვაიმე! აუ რა იყო ეს? კითხური კვარა ვან დაიკს დაუმიზნა, რადგან მაღალია იგი. კაი, გავაგრძელეთ. გადავიტანეთ შემდეგ ფლანგზე სალაჰთან. სალაჰი. ვაიმე რაცო. სუფთა პატკატი, სუფთა. კაი, იყო გადარჩენა უცადე, მაგრამ ვერ მოახერხე. ვან დაიკზე გადართო. მაინც გამოვიტანოთ, ვან დაიკი აღარ მინდა. ბუმ და უკვე დამთავრდა პირველი ტაიმი. ბუმ! უფ, უფ! ბიკეტის. აი ნაღა იმათ შეტევა ცადა და მე არ მაცადა რა მაინც და მაინც. შევიდეთ გუნჩმ. იამალი მაღლა ავიყვანოთ. ეს აქ დავაყენოთ. რაფინია. ბელინგემი აქ დავაყენოთ. შუაში ვალვერდე. ჰალანდი ვინისთან და როდრი, არა, როდი აღარ გვინდა. მაინც უკვე შეცვლილია. კაი, ეს Players and the fans are ready, so this league match continues. That's a rash challenge there. რამე იყო? არ შევხედვია. ტეო ძალიან დაღლილია. ჰალანდი. ჩაწოდება. ვაიმე, ვალვერდე. დამატება ვაიმე. Shot has gone wide. უფ, რა ცოტა აკლდა. ესე. To his teammate. უიმე. ადევი. ვალკერ. დავაი, იქით გადავიტანოთ. ვაიმე, ვაიმე, ცენტრში წავიდა არა და ჰალანდზე უნდა გადამეტანა. რაფინია ჩადი. გადავიდა, გადავიდა. წინ, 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 წინ. ესე წინ, წინ, წინ. Surprise the manager will be ესე ბელინგემი პასი. ჰალანდ ჩაწოდებისთვის მოემზადე ჰალანდ, ჩაწოდება ბელინგემი. ჯემი. დარტყმა. მიხონდა. range shot, but the დავეკვარა და უფარე და უფარე და უფარე ახლოს დაუდეგი. ო, მართლა. მართლა დაფარა. Oh, he did really well there. Some strong ო, ვარა. შეუგდეთ ჰალანდს, ვაიმე კინაღამ. ბელინგემი დარტყმა. has a crack. ვაიმე. He saves the ყვარა ეხლა ჩააგდებს. ჩაწოდება. დარტყმა და გოლ! goal. The corner ბელინგემ. and the ball ended up in the net. You'll want to see a replay of that great goal. დაიწყო. ო, ჰალანდმა რა ჩაჭრა? რა ჩაჭრა? რა? და კვარამ პასით შეუგორა ჩვეულებრივად. Oh, we need to see that goal again. ინახეთ რა პასი გამოვიდა. A poor performance today. კიდე ჩაჭერი. They can get on the score sheet. იამალ, იამალ, მანდვე, მანდვე. ეხ, მალე არ ჩამორჩენ ესე. Yamal looks comfortable on the ball. ნახე, ნახე, ყველა საჯობა. დარტყმა? ვაიმე ცოტა ყდა. Can give a sigh of relief. They keep hammering the opposition in search of more goals. In forward. He's taken back possession. There's 3 minutes to be added. Just time for a goal, Oh. perhaps. ჰალანდი ჩაწოდებისთვის მოემზადა. ბელინგემმა დაარტყა და კინაღამ მეორე შეაგდო. No wonder the players thought it was going in. აქვე, აქვე. და ეს უკვე აღარ ჩაითვალა და ავტოგოლი. Start to finish. It ends 3 მოკლედ, მეგობრებო, ეს ჩვენთვის სულ ეს იყო prizes. He's the player და ჩვენ კი ამით გემშვიდობებით. brilliantly today. Peace.